მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო და წითელი და შავი ბრილიანტები. Და რა თქმა უნდა, უკვე ხვდებით ალბათ, რომ საუბარი ეხება ორი ადამიანის ურთიერთობას, შეყვარებულების ურთიერთობას, რომანტიკულ ურთიერთობას. Მოდით პირველ რიგში შევეკითხოთ ოშო ძენ ტაროს, როგორ ხედავს energetikul თვალსაზრისით am თქვენს ურთიერთობას. Sanam დავიწყებთ taros gashlas, გამოიწერეთ taros arxi, რომ არიყოთ, რომ იყოთ უფროსად, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრები და არ გამოგრჩეთ ჩემს ვერ ადვირთული აი საჯარო საჯარო გაშლები. Ესე იგი, როგორ ხედავს თქვენი ურთიერთობის ენერგიებს, რა ენერგიები ტრიალებს აი თქვენ შორის? Რა ენერგიები? Am dat სათაურებით, მე სხვა დროსაც გამიშლია ტარო, მაგრამ მაშინ სხვა ინფორმაცია იყო. Ეს ვიდეოები ერთმანეთს გავს ინფორმაციებით, ხო სხვადასხვა არ გვანან ერთმანეთს, სხვადასხვა ინფორმაციები მოდის. Ამიტომ თავისუფლად შემიძლია რომ იგივე დასათაურებით გავშალო ეხლა. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. Რომელ ვიდეოსაც აირჩევთ, აი ეს იქნება თქვენი. Ესე იგი, როგორ ხედავს ამ თქვენს ურთიერთობას ოშო ძენ ტარო, ნახოთ აბა. Როგორ ხედავს? Ნახეთ თქვენი სულიერი მდგომარეობა, ჩანს აქ, რატო ხართ ესე ჩახშობილი? Თვითონ ამ არკანსაც ქვია ჩახშობა. Გინდათ რომ გამოთქვათ, გინდათ რომ თქვათ თქვენი რაღაცა აზრი, თქვენი ბოღმა თუ რაც არის სიბრაზე წენა, არ აქვს მნიშვნელობა. Თქვენ გინდათ რომ თქვათ ხმამაღლა, უთხრათ, უთხრათ მას, მაგრამ ვერ ბედავთ და იხშობთ. გესმით, იგროვებთ შიგნით აი ამ თქვენს აზრს, თქვენს მოსაზრებას. Რატომ? Რატომ იჩერებთ აი ამ სათქმელს? Აბა ნახოთ. Რატომ იჩერებთ ამ სათქმელს? Ამაში ხედეთ, აქ ამოვიდა შეყვარებულები. Თქვენ გეშინიათ რომ არ დაკარგოთ ეს ადამიანი. Არ დაკარგოთ ესა და აბა ვნახოთ ახლა შევეკითხოთ რამდენად არის ეს ასეთი მოსაფრთხილებელი ადამიანი. Ახლა მე მინდა რომ მესამე დასტაც ჩავრთო რომელიც ხედავს ოღონდ შემთხვევაში მე ასე მოვირგე ეს დასტა რომელიც ხედავს ბიოველს. ბიოველს ესე იგი ეთერული სხეულების ხედვის ტარო. აი რაღაც აი ესე მინდა რომ იყოს ესე მოვირგე მე ეს ტარო. Ეთერული სხეულების ნატიფის სხეულების ხედვის ტარო. ნახოთ თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას, როგორ ხედავს მის ბიოველს, ნახოთ რა ფერებშია მისი ბიოველი. შეგახსენებთ რომ ბიოველი არის ჩვენი ჯავშანი ფარი, რასაც იმუნიტეტს ვეწახით. ეს არის ჩვენი დაცვა, ხო? ნეგატიური ძალებისაგან, ვირუსებისაგან, ავადმყოფობებისაგან. Რაც უფრო ჯამრთელი ადამიანი ფსიქიურად, მისი აზროვნება, მისი აზრები, მისი მიდგომა სხვადასხვა საკითხების მიმართ, მით უფრო ჯამრთელია ჩვენი ბიოველი, ჩვენი სკაფანდრა, ჩვენი ჯავშანი, ჩვენი ფარი, რომელიც გვიცავს ნეგატიური ადამიანებისგან, ნეგატიური მოვლენებისგან, ნეგატიური სიტუაციებისგან. ამიტომ გეუბნებით, რომ ხშირად ილოცეთ, გაგახსენდეთ, რომ სამყაროში ვცხოვრობთ, რომ სამყაროა ჩვენში, რომ ჩვენ ვართ სამყაროში, სამყაროს ესაუბრეთ. ესაუბრეთ რომ გაიგოს მან, დაინახოს რომ ჩვენ გვახსოვს ის. Მოკლედ, როგორ ხედავს თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას, აბა ვნახოთ მისი ბიოველი რა ფერია. Აბა ვნახოთ მისი ბიოველი რა ფერია. Აბა ვნახოთ შევეკითხოთ. მისი ბიოველი რა ფერია? Შვენიერი. Შვენიერი. Აქ ამოდის 19 არკანი, ნახეთ, მზე. Მინდა გითხრათ რომ მისი ბიოველი არის საკმაოდ ენერგიული, საკმაოდ ნათელი და აბა გავაგრძელოთ მაშინ. გავაგრძელოთ მაშინ, რაღაშია პრობლემა? რაშია პრობლემა? თქვენ გეშინიათ რომ ეს პიროვნება არ დაკარგოთ. Მოდით ვნახოთ აბა მისი გრძნობები. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ და მე თქვენზე და წამოვიღებ ერთი ბიოველის სფერებს. მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ნახოთ აბა. აქ ჩანს 4-იანის მისი გრძნობები. მინდა გითხრათ ჩემო კარგო, რომ ფარველი ანგელოზი ამ პიროვნებას ნახეთ, თავისი ფარველი ანგელოზი.
Ragazizgan itsavs titkos, itsit, mas sva gza aqs, argi pikriat amaze, argi pikriat rom chota svadasva khart, mas sva gza aqs, tken sva gza, tken ichidavebit, ai iqos tkventan ragaznerat gamoiqvanot es urtiertoba, ar gamodis kho khedavt ara, ar khat ertmanetistvis, kargit ki batono, es chemi azria, shevekitkhot daros, ramdenat khart ertmanetistvis, nakhot. Tsiteli da shavi brilliantebi. Citelda șavi brilliante, bișeve, kitho tehla, ramdena tchart, tken, ertmanetistvis, bavnahot, rapa suhie, kneba, citelda șavi brilliante. Bavnahot, ramdena tchart, tken, ertmanetistvis. Destrucțiuli zale, bicit, ai accent să gătești nerviul, bat, oxiuri urtier toba, es. Nahet, amovida jogeri. Esarit oxiuri urtiertoba. Rasnișnaus oxiuri urtiertoba. Kitris nișnebia. Anerviul e pertmanet. Da, mogret ai rasa sahasiate bișeu savamoba. Pirovne barom se da scumpicrop. Tavisiam hanagevis red. Asta mastan saubrops aiam urtiertobaze. Da raseu nebiane sam hanagevia vam nahot. Rvianis kvertxebi. Titkos ak nahet es aris arari gamurtsxoli rom tkven orive ai am ragats amkhanagibis tsreshi aghmoshtet ertat. Nahet ak amovida urtiertoba zustat soret ra urtiertobaze da tsaubrob. Toksiuri urtiertoba kitqis nishnebi. Urtiertoba es ari mousvenari urtiertoba. Mousvenari ro ai su fikrobt rom ai darcheba tuțava, dar ceva tuțava. Mutit vnahot, abat kveni bioveli raperisa. Kveni bioveli raperisa, dar ratom gakt aseti ečuebi. Sakutari tavis rtsmena ar gakt. Aba vnahot. Vnahot. Adamian sromlzat sakutari tavis rtsmena ar aks. Mase shinia partnioris dakarguis. Aba vnahot. Vnahot, kveni bioveli raperisa. Aset nairat me gavigeb, tkvens mentalur mdgomareobas, tkven mentalur dones, vnahot tkveni bioveli ra, ra perisarim. Aha, esari meșvite arkani edli. Edli, ak chans rgori situația icit, tkveni mistrapeba upro materialuri interesebi gakt. Materialuri interesebi, da, ce ar fi dacă buloba energia ratkmaunda, energiuloba aris, ak, da, akamovida, ide varsklavi. Mogret, samparos tanat gomaga, kutki, samparo nandulat gijert mhars, am situația și tkvens mhares aris. Rače eheba tkvens biovels, tkveni bioveli, aris, iseti, lurge cisperi, nu ragați aiesetit, aros mihedvit. Lurge cisperi. Da, șeliba ruhiț. Șeliba ruhiț. Es ruhi, mis mimaniș nebelia rom, mai zda mai tkveni bioveli, araris kriala perebis. Ruca kriala perebi, mașinu prom negativuri energie, biscan upro subta adamiani, hogesmit. Energeticul arhebi upro subtaruța griala perebi. Șegax neptrom, șvidi energeticul arhia, adamianis organismze, ziritadi. Ziritadi șvidi energeticul arhi, romlebiți ertmanetiscan ganshodebian perebit. Dacă vei la energeticul arh, au stau și na tamahasietebeli tuisebebi. Eseniaren, asuhoskeblebi, ciuns sacțielze, ciuns azronebaze, ciuns kmetebebze. Ho, șemdec. Echla vnahot, ce nu oșodzen taros, isev davobrundet, davobrundet, tav githot. Rogor hedav samqaro amurtier tobas, ramdinat tkvenia. Ramdinat tkvenia, esurtier tobaba vnahot. Ramdinat tkvenia, esurtier toba. Tkven mokmedebt zalian intensiurat, zalian gulit gindat, ai, pirdapir,
მთელი მონდომებით, მთელი სულით და გულით ინდომებთ, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს, რომ კონდეს პერსპექტივა. Აბა ვნახოთ, რამდენად ექნება პერსპექტივა ამ ურთიერთობას. Აქ ჩანს რვიანის ცისარტყელა. Მე მაგათაც ტაროს, აი ოშოძენ ტაროს რჩევი. Რას გირჩევთ ოშოძენ ტარო? Გირჩევთ ამას, რომ გაწონასწორდეთ, დამშვიდდეთ, გამოხვიდეთ მწუხარებიდან და დაძაბულობიდან და ვნახოთ, რაც არის დაწერილი, იმას თქვენ ვერ შეცვლით. Შეგიძლიათ მხოლოდ შეცვალოთ ვარიანტები. ვარიანტები თქვენი მიდგომა რაღაცა საკითხების მიმართ და შეცვალოთ კურსი. Თორემ სცენარს თქვენ ვერ შეცვლით. Აბა ვნახოთ, რაც არის დაწერილი ბედის ხაზით, იმას თქვენ ვერ შეცვლით. Აბა ვნახოთ. Რავალსუხი აქვს წითელ და შავ ბრილიანტებს თქვენთვის, აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. როგორ ხედავს პერსპექტივას ამ ურთიერთობის პერსპექტივას? Აჰა, აქ ჩანს, ნახეთ, სასიამოვნო შეხვედრა ჩანს, ხედავთ ხო? სასიამოვნო შეხვედრა, კიდევ რა წერია, სიახლოვე და მოულოდნელი ყურადღების მოულოდნელი გამომჟღავნება. მოულოდნელი ყურადღება. ჩაფიქრებული პიროვნების მხრიდან. Აბა ვნახოთ, მოულოდნელი ყურადღება საინტერესოა. თქვენს გამოჩნდით აქ, როგორც ქორწინებაში ნამყოფი და გაშორებული, ქმართან გაშორებული, შეყვარებული ქალბატონი. შეყვარებული ქალბატონი და თქვენს პარტნიორს აქვს რაღაცა კარგი საქმე, თავისი საქმე, ფინანსები. შეიძლება დიდი წარმატებაც მოვიდეს აი ამ თავისი საქმიანობიდან. Მესამე პიროვნება ერევა, მესამე პიროვნება ერევა ძალიან ცუდად ამ საქმეში. Აბა ვნახოთ, რას მიაღწევს ეს მესამე პიროვნება ამ ურთიერთობაში, შევეკითხოთ აბა ერთი. Რას მიაღწევს ეს მესამე პიროვნება ამ ურთიერთობაში? ნახოთ. მესამე პიროვნება, რომელიც ცდილობს ყველანაირად რომ ჩაშალოს თქვენი ურთიერთობა. Სწორედ აი აქედან მოდის, მე ვფიქრობ, აი ეს უარყოფითი ნეგატიური ენერგიები, რომელიც ქმნის თქვენს ურთიერთობაში, აი ამ ტკბილმწარე ურთიერთობას. ამ ტკბილმწარე კი არა და რა ქვია ამას, ტოქსიურ ურთიერთობას. აბა ვნახოთ შემდეგ. Თქვენ და რაც შეეხება თქვენ ფიქრებს კიდევ, თქვენ ნუ ფიქრობთ სულ წარსულზე, წარსულიდან გამოდით, ხო? წარსულიდან გამოდით, იმიტომ რომ ეს ასუსტებს თქვენს ენერგიებს. Აბა თქვენი პარტნიორი თქვენს მიმართ როგორ არის ახლა? თქვენი პარტნიორის ფიქრები თქვენზე და რას აპირებს სამომავლოდ? თქვენი პარტნიორის ფიქრები თქვენზე და რას აპირებს სამომავლოდ? ნახოთ აბა. თქვენი პარტნიორის ფიქრები. ფიქრობს რაზე იცით? ჯერ არ არის მზად, ნამდვილად არ არის მზად ოჯახის შექმნისთვის. რაღაცაზე ფიქრობს, რაღაცა პრობლემები აქვს მოსაწესრიგებელი, რაღაცა ბარიერი აქვს გადასალახი. რაღაც წინააღმდეგობა აქვს გადასალახი. აბა ვნახოთ. დადგება დრო, რომ აი ამ ყველაფერს თქვენ გაიხსენებთ, როგორც და იხალისებთ კარგად. ნახოთ, თქვენს ერთად ყოფნას როგორ ხედავს? Მე ვფიქრობ, რომ თქვენ ერთად იქნებით. ისეთი კარტები ამოდის. მე ვფიქრობ, რომ თქვენ დაოჯახდებით. აბა ვნახოთ. თქვენი დაოჯახებით. ეს პიროვნება ფიქრობს თავის ფინანსებზე. Მე მგონი ხელს უშლის თავისი ფინანსები, რომ ეხლა თქვენზე დაოჯახდეს. მაგრამ ნახეთ. მაგრამ არის საუბარი. არის საუბარი დაოჯახებაზე და გინდათ გაჩვენოთ რა კარტები ამოვიდა, ნახეთ. ორი კარტი ამოვიდა. აი ასეთი. ერთიც და მეორეც მიუთითებს თქვენს დაოჯახებაზე, თქვენს ერთად ყოფნაზე. მოდით აი ახლა ამ ორ არკანს, აი აქ. აი ესე იდება. და აბა ვნახოთ ნატიფი ენერგიების ტარო როგორ დაადასტურებს ამ ინფორმაციას. თქვენს ერთად ყოფნას, თქვენს დაოჯახებას. როგორ დაადასტურებს, ნახოთ. ნახოთ.
იბატონოთ თქვენ გადალახავთ რაღაცა პრობლემებს. Სამყაროს უყვარხართ თქვენ ორივე და გიწყობთ ხელს ბედნიერებაში. Aha, აქ მოდის ესე იგი თქვენი ჩაფიქრებული პიროვნების ცდელობა, რომ თქვენ იყოთ ერთად. Მეტი რა გინდათ? Ცდელობა, რომ თქვენ იყოთ ერთად. Ყველაფერს გააკეთებს ეს პიროვნება, რომ თქვენ იყოთ ერთად. Მართალია, ეს პატარა პერიოდში არ მოხდება და არ განხორციელდება. Მაგრამ არის დიდი შანსი. Კი ბატონო. Არის დიდი შანსი, აი ნახეთ. Არის დიდი შანსი, რომ თქვენ იყოთ ერთად. Იმიტომ რომ თქვენ ძალიან მოგწონთ უბრალოდ ერთად ყოფნა. Თუ არის დაუშვათ რაღაცა ტოქსიური, რაღაც გამოვლინებები ამ ურთიერთობაში და კითხვის ნიშნები, ეს იყო და შეიძლება ეხლაც არის, აი კონკრეტულად იმ მესამე პირისგან წამოსული შური თუ რაღაც ღვარძლი თუ რაღაცა, აი რაღაც მაგია, რაც მოდის მისგან. Მაგია განაც თვითონ კი არ აკეთებს ჯადოს, არამედ აი ეს შური, ის ბოროტება, ეს უკვე მაგიაა და ცუდად მოქმედებს თქვენზე. Ამიტომ ილოცეთ, ილოცეთ, რომ თქვენი ბიოველი გამთლიანდეს, იყოს ჯანმრთელი და რომ ვერ შემოაღწიოს თქვენს ბიოველში ვერანაირმა ნეგატიურმა ძალებმა და იყოთ კარგად დაცული. არა მარტო ასეთი სიტუაციებისგან, არამედ დაავადებების მიმართაც, რომ იყოთ აი ესეთი დაცულები. Მოკლედ, აი ჩვენი საუბარი ესე დასრულდა. ჩვენ გავშალეთ ტარო თქვენს ურთიერთობაზე, სამომავლო ურთიერთობაზე, თუ როგორ ხედავთ ერთი, მეორე, მესამე ტარო. Მე მგონი დაინახეთ თქვენ როგორ დაინახა ერთმა ტარომ, მეორე, მესამე თქვენი ურთიერთობა, ყველგან გამოჩნდა თქვენი ერთად ყოფნა. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, დააწკაპეთ. თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და გავშალოთ თქვენთვის ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. Minda gisurot jamrteloba, bedinereba, kargat qopna da vtishetsevna konodet. Omaval shekhodramde.